იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ვაიმე, არ არსებობს, მოდი გიო რა, ნახე რა, აი, ჩემ თავს გაფრცებ, თქვი რა, აი ეს არის პაპაჩემის პაპის აშენებული სახლი, როგორ ყველაფერი. რა ვიცი, ამ სახლს აშენებულის არაფერი ეტყობა გარედან. და არ ჩიგნიდა. რა არის გოგო, აქ რა აქ რატომ მომიყვანე? აი რა ჯანდაბა მინდა ამ სოფელში რა არის ეს აქ რატო ჩამომიყვანე? სად გავიცინოთ გიო? არ გცხვენია ბიჭო, შეხედე რა სურნელი აქვს. ჯერ აი რა სურნელი გოგო რა აი გახწნით აგვიზდა მატლების სუნი ერთმანეთში ირევა. ოჰ, რა კაი სუნია. რა ჯანდაბა მინდოდა აქ რო ჩამომიყვანე? ფუ ამ სანაგვენში მე. გიო, შემომხედე რა გჭირს, რა არის? ჯერ არ ჩამოსულხარ, უკვე დაიწყე თუ რა ხდება? ვიჩხუბოთ? გეკითხებ, ვიჩხუბოთ? ნახე ბიჭო, ნახე რა სუფთა ჰაერი, აი გაიხედე რა, ნახე აი სუფთა ჰაერი, აი სიმშვიდე, ყველაფერი ჰარმონია, აი ყველაფერი ერთად არის. კაი რა გეხვეწები რა, აი რა მინდოდა მართლა აქ რატო აი რატო გადმოვედი რისი გულისთვის დამიხსენი უბრალოდ? სუფთა ჰაერია გიორგი და მაგიტო რატო გადმოხვედი? ხო არ სიმშვიდეა. რა სად არის გოგო სუფთა ჰაერი გითხარი აი ეს სუნი არ ქცენს ფუ იმენა რაღაცა გაღწნილი არის რაღაცა ცხოველი აქ თუ მატლები არის დასეული. ნახე რა, ძალიან მაგარია, აი ყველაზე მაგარი მოახშენი დედა რამხელა რა რები გიგდია ეს მე რა მე კაროჩე აი იმას რომ სურათი რომ მაჩვენე ხო იცი რომ აი ნახე ამ სახლში უნდა წავიდეთ. მეთქი პრინტერია გაფუჭებული ხო თურმე მართლა ესეთი ნაგავი ყოფილა რა რა სად ჩამომიყვანე კაი ბიჭო, კაი რა. ვახ ბიჭო ეს რა არის რა? არაფერი. გეშინია შენ თუ რა ხდება? აჰა, მეშინია ხო, მეშინია, იმიტომ რომ ეგეთი რავი, კარგი გოგო გაგიცანი, ეხლა ხარ ცხოველი და რო გიყურებ მეშინია. ბიჭო, ამაზე კი არა, ზოგადად გეუბ, ჩემზე არ გელაპარაკებ, ზოგადად გეშინია? არა, გოგო, ზოგადად გეშინია. ვახ, შენ დედა ერთი თაგვია მე მგონია. კაი, გიო, რა გჭირს? თაგვია, რა გჭირს რა? აუ, რა რა მჭირს, კაი რა, რაღაცა. ნუ ნერვიულობ, თან მომისმინე ერთი წუთით, ნახე. აი შეხედე, ნახე აღიქვი გარემო. ჩვენი პატარა ხელებით გავაკეთებთ ყველაფერს, აბსოლუტურად ყველაფერს. თან ეს YouTube ტრენდია, ხო იცი, ადამიანები ძველ სახლში რო გადადიან, აი ძველი პაპის დატოვებულ სახლში რო გადადიან და ვიდეოებს გადავიღებთ, ნახვები ექნება ძალიან მაგარი. ჩვენ რო ვაკეთებთ ამ ყველაფერს. გოგო, YouTube ტრენდი და ვიდეოები თუ გინდა, ის დათუნა და ციაკო ამოიყვანე და ეს ნიგვზიანი ბადრიჯანი ჭამეთ და გადაიღეთ მაშინ ეგ YouTube ტრენდი შენ რა არის. გენერატი ხარ, მაგრამ ისინი მართლა ძალიან მიყვარს და ძალიან მაგარი ნახვები აქვთ რო იცოდე. ხო. აუ. ნაირა! ვახ, ეს რა დედის რა ხმა არის ეს? ეს რა არის? ნუ ნერვიულობ, მეზობელია. მეზობელია, დაწყნარდი. აი ნახე. ხო, ნაირა დეიდა! ჩამოხვედი? ჩამოვედით, ნაირა დეიდა, კი! ხო, არა, შუქი რო ეთო თორე. კაი, კაი, გნახავ ხვალ. კაი, კაი, ნაირა დეიდა, გნახავთ მეც. აუ, ძალიან საყვარელი ქალია, ნაირა დეიდა. რა არის, რა არის, ბიჭო, რა გჭირს კი, მარა? რაღაცა ხმებია. ხმა? არა, ეტყობა კარების ჭრაჭულის ხმაა, რა კარების ჭრა, ესეც მეზობელია თუ ვინ არის? არა, ბიჭო, ძი ვინ არის? ჩვენი სული არის. შენ გოგო ნორმალური რა სული რა, რეებს მელაპარაკებ სული არა ეს, რას მეხადე ხო იცი რომ ცოტა მომისმინე. ეს არის უსაყვარლესი თედო პაპა სული, რომელიც მოდის ესე ყავას დალევს და წავა. ოღონდ თავის დალეულ ყავას ისევ გარეცხავს, დადებს და წავა. არა დამცინი გოგო, შენ რა სული მოვა, შენ ნორმალური თუ ხარ სულთან ერთად რანაირად უნდა ვიყო? რა ესე დადის ბიჭო. რა ესე დადის გოგო, ამორიცხე რაღაც დებილობას ნუ მეუბნები, სული არა ის როგორი თემაა, იცი ეხლა მომისმინე, სოფელში ყველას ხო ყავს ერთი გიჟი. ხო და ჩვენ გვყავს ერთი სული. მოხეტიალე ესე თავისთვის მოვა გიო. კაი, ნუ მაშინებ, გეხვეწები, გადი. გეთამაშება და წავა ისე რა, აი აქ უყვარს ხოლმე ჯდომა, ძალიან საყვარელია. კაი, ეხლა რაღაც ის კარგი რა, კარგი. კაი გოგო რა, კარგი რა, ბიჭო, მართლა რა, კარგი რა, იდიოტი, დეგენერატი ხარ სუფთა რა. გადეს დეგენერატი, მე კი არა შენ რა ხარ, სად ჩამომიყვანე აქ რა ჯანდაბა მინდოდა. შიშარა ხარ, იმიტომ რომ სუფთა ჰაერია და შეგრძნებები დაკარგული. გითხარი რის რაღაცა ეტყობა ამ სახლში სუფთა ჰაერი არ არის. დეგენერატი ხარ მართლა. კაი გოგო, კაი რა. ვახ შენი ვინ არის გოგო ეს? რა გაყვირებს რა? ვინ არის გოგო ეს? აი მე თედო პაპა, როგორ ხარ თედო პაპაო? ავი შვილო აბა ე ვარ რა. რატო თედო პაპა? რა თედო პაპა, ვინა ხარ შენ ვისი სული ხარ? ბიჭო, რო გეუბნეოდი, ეს არის თედო პაპა, რო დადის და ესე ყავას რო ხო არ გაგიჟდი, წადი მოძე თუ ეშმაკ ვინა ხარ ბიჭო, რა ჯანდაბა ხარ, რა ვისი სული? შენ ვისი სული გინდა რო ვიყო? ნახე მეღადავება დამცინის კიდეს ხედავ? არა, ძალიან საყვარელი. შე ბიჭო მართლა ეხა ცოტა დადი მოშორდი აქე და ვიღაცა ხარ რას მიხეთქავ გულს. რას მიყვინიხარ ბიჭო ვერ გავიგე. მე სულ სული კი არ მყოფილვარ. შენ რომ მოდიოდი მე მივდიოდი, გაიგე შენ რა, მაგრამ მე ისე სწრაფად მოვდიოდი რომ ეხლა სული ვარ რა. ხო ხვდები რა. კაი რა, დაანებე თავი რა, როგორ ხარ თედო პაპაო რა, რა ქნა ესე ვარ რა. არ ჯოჯოხეთში არავინ მიღვარ სამოთხეში და ვარ ესე გაჭედილი შუაში კალთის ხევში და აა რა უნდა ქნათ მერე, აბა როგორ უნდა იყოთ ესე? რავი აბა საბუთები არ გივარგაო და იქნება რაღაცა ვქნა რომ ტოლვილის სტატუსით მაინც ჩავბარდი მიქელ გაბრიელსა თორე რა ვიცი ეხლა. ბოდიში ყავა ხო არ მოგართვა თქვენ აქ? ძალიან ხო არ გაუბერე სულთან, კაია ხო? თედო პაპა, ყავას ხო დალებთ? რავი ეგრე კი დავლევ, მაგრამ მექცევა რა დაბლიდან ესე რო ვსვავ იქცევა დაბლა და მერე შენი საწვალებელი იქნება საწმენდი და კაი რა, არა, მაინც გაგიკ. ე, ტაში ხეს ხო არ გიშლით მე აქ, აა შემთხვევით. რა გსჭირს ბიჭო შენ რა არის? რა გსჭირს მაგ? რა რა მჭირს გოგო სულია და თან ნაჯახი დგას. რა რა მჭირს გოგო რა რა ადრე იყო საბძელი და აკეთებდა ხოლმე სარს, პომიდორის სარებს აკეთებდა და ეხლაც აკეთებს საყვარლად რა გჭირს? მართლა რა არის რა? აუ თავად გეხვეწები მეშინია ძალიან გთხოვ, რისი დამსული წავიდეთ რა გეხვეწები, აღარ შემიებ, ისთვის ჩამომიყვანე აქ მართლა. თედო პაპა, მოდი დაგემშვიდობები და წადი შენ გზას გაუდექი, კარგი? და მერე გნახავ სხვა დროს რო ჩამოვალ იმ კვირაში კიდე უნდა ჩამოვიდი, არ გეწყინოს, კარგი? კარგი ხო? ხო კარგი ხო. აუ კაი რა გეხვეწება, არ წავიდა აქ იქნება ეხლა სადაც სულია და გული მიწკდება, გთხოვ რა. კაი თედო პაპასი, დაწყო. რა თედო პაპა, გოგო, რა თედო პაპა, რომელ წელში მოკვდი, მეშინია, სული. კაი გთხოვ, ეხლა არ შემილია რა, მოდი არა აი, ვსიო გეყო, მოდი ჩემთან. აუ საჩა, კაი რა, თათე გეხვეწები რა, მოდი ეხლა ხო იცი არ ჩავაქრობ სინათლეს. რა სინათლე ჩააქრობ, ხო არ გაგიჟდი. და არ ჩავაქრობ. კაი, არა გთხოვ ეხლა რა, გეხვეწები სად ჩამომიყვანე. კაი, არ შემილია ეხლა გეხვეწები რა. სული არის ნაჯახით და სად მოვიდე გო გამანები. გადი მომშორდი არ მინდა. ვსიო, კაი, დაწყო. კუჭავთ თქვა ურჯულოებო. რა ეს რა დედის ეხლა ეს რა არის გამაგები, აი რატო ვართ ურჯულოები თედო პაპას, რატო უნდა ავკუწოთ? მომისმინე, თედო პაპა არ არის ეს სხვა არის. ვი? ვი სხვა არის? გოგო, რა მოდია? გოგო, შენ ნორმალური თუ ხარ? გაწყნარდი, ნახე, გეტყვი ეხლავე, ამ სახლში ადრე ასპინძის ომის რაღაც ნაწილი ხდებოდა აქ, მიხვდი? და ის ერთ-ერთი რომელიღაცა სული ჩხუბობს და იბრძვის. გოგო, ამ სახლში რატო ხდებოდა ყველაფერი გამაგები? დავი აი ხმლით დარბის, ხმლით ის კონკრეტული სული. მე მგონი დიდგორის ბრძოლაც ამ სახლში მოხდა, ეხლა გავიქცევი თბილისისკენ, მაგრამ აღმაშენებელ შეიძლება გზა ქონდეს ჩახერგილი უკვე გასაქცევი. კაი ბიჭო, მართლა რა მშიშარა ხარ გიო რა, მართლა რა იყო რა? აიღე ხმალი 1 წუთი შეებრძოლე ხო და გამომყევი ცოტა ვიბრძოლოთ, მოვიგოთ ბრძოლა და ჩვენი იქნება ყველაფერი. ეჰეჰე, ოსმალო! ეჰე, ქართველო! გავჩეხოთ. გიო, მიდი ცხელზე! ეჰე, წავედი. ოსმალო! იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.